Baby, that you trip, I'm not a cheater. Only two seats in my Beamer. We can fuck in front all your haters. Yeah, all your haters. მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ისევ აქ ვართ, რა თქმა უნდა თქვენც ისევ აქ ხართ. ისევ დავარეაქტებთ სამ ტრეკს, როგორც ყოველთვის. დავწერთ ჩვენს ქულებს პრინცესულად. ვნახოთ რეკორდები თუ მოიხსნება დღეს. ხო. ნუ წესით დღეს ახლა მოიხსნება, მაგრამ იქამდე რაღაცის თქმა მინდოდა. მოკლედ მინდა რომ გამოვეხმაურო რაღაც ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებს და უბრალოდ იმის თქმა მინდოდა, რომ ძაღლების რაოდენობის ეს მდგომარეობა არის სრულიად ადამიანების უპასუხისმგებლობის ბრალი და ამ უპასუხისმგებლობას ჩემი აზრით კიდევ არ უნდა დავამატოთ უარესი საქციელები. არ მინდა რომ ისეთი სიტყვები ვახსენო რაღაც არაკორექტული. და პირიქით, ჩემი აზრით რაღაც ჰუმანური გზები უნდა გამოვნახოთ იმისთვის, რომ ეს პრობლემა არ მოიფხვრას. შესაბამისად, ხო, ჩემი სოლიდარობა ჩვენ სათღვფეხა მეგობრებს, ჩემს მარლის ცეოს კურკას პირველ რიგში, მერე ბეყეს და აშ. ხო და ასე რომ გვიყვარდეს ერთმანეთი, საერთოდ ცხოვრება, ბუნება, ცხოველები და ასე რაც შემდეგ. არსებობს. ყველაფერი და ყველაფერი უნდა გვიყვარდეს. იმიტომ რომ ხო, რაღაც. ჩვენ სიყვარული ხო, კიდე რა უნდა მეთქვა, გამახსენდა. ესე იგი, ახლახანს გამოვიძახეთ საჭმელი და ეხლა ჩვენ დავარეკლამებდით იმ ბრენდს რუსთავში, რომელიც გამოვიძახეთ, მაგრამ არ გვასპონსორებს, ამიტომ არ დავარეკლამებთ. მაგრამ და სამაგეროდ ვახსენებთ და ხაზს გავუსვამთ, სად ვიმყოფებით, სად კეთდება ჩვენი გადაცემის პროდაქშენი. ამ განათდება ჩვენი სტუდიის სახელი, გვერდი, სადაც შეგიძლიათ, ანუ Desert Pirates, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ, მიწეროთ ნებისმიერ საკითხში დაგეხმარებით. იქნება მიქსინგი, მასტერინგი, პროდიუსინგი. აგე? ყველასათვის, აგე? დღეს ისა გვაქვს რა ქვია, ფესტივალი ნამდვილი ჩვენი სიყვარულის და ვარეაქტებთ მამა ფლექსის ახალ სამ ტრეკს. ვნახოთ თუ მოიხსნება რეკორდები. ნეტა, დავიწყეთ. არასდროს არ გაიხსნა მგლები. მშვიდად არასდროს არ გაიხსნა მგლები. არასდროს არ გაიხსნა მგლები. შენ დამპიდი რომ მყარად იდგები. მამა. ხიში თქვენთან მღეროდი, ჯირში მარტო რჩებოდი, გარეთ მარტო ვღელოდი, მე ყველაფერს ხვდებოდი, შვილო ვიცი ვცდებოდი, ჩემ თავთან მარტო ვტყდებოდი, უფრო მეტსაც გეტყოდი, არასწორებს ვებრძოდი, სიზმრებ ბევრჯერ მხვდებოდი, სიმართლეს ვემალებოდი. ეს კონკრეტული ტრეკი გვაქვს, ხო, მგონი ივენთზე მოსმენილი. ეს კი. ოღონდ სხვანაირი წარმომიდგინა იქ, რატომღაც. ანუ ესეთი არ მახსოვდა. ესეთი მელოდიური და წყნარი. აა. არ ვის ვეჩოქებოდი, არავის ვემონებოდი. ჩვენ არა ვართ ძოლი და ქუჩა ჩემი ცოლი. ეხლა მაგრა გამისწორდა ტრამადოლი. იუბილარი, მამა ფლეტოს ველი ტროლი. ამბარტავანი ისეთია ჩემი როლი. ის სულ იყო შორი, ის სულ იყო შორს, ის არის უბნის პრინცი, ის სულ იყო შორი. მახსოვს მარტო ვიყავ სექტა მოვიგონე. სარკედან საუბრობდა კაცი გავიგონე. ნეტა ისევ ყველა სახელი ისე გველოდება? რაღაც წინაზე ხო ეგეთ ვაიბში და ესეც ეგეთია. ხო, ეს რაღაც ანუ მონაკვეთები მაინც ქონდა აი ასქროლვის დროს. ნახე, არა, მე არ მინდა მე კი მართლა. თორებით და რაღაცებით და ის ორი არ არ გინახავს. და ხო, უნდა დაგვალაიქოთ და გამოგვიწეროთ, იმიტომ რომ ჩვენ ისევ ვითმინეთ და არ ვუსმინეთ არც ხო, ეგ ნუ გავიწყდებათ. ხო, დააფასეთ ეს მოთმინება. ცოტა ჯამემშია შვილებს დაუტოვე, ტალახი ხელებზე და სისხლით მოვიშორე. ესეთია ქუჩის. იცი რაზე მდიდები? რაღაც ტრაგიკულ რაღაცებს რო ყვება და თან ჩვენ რო ვერ ვდობით. ანუ თვითონაც ერთობა დარწმუნებული ვარ, მაგრამ ანუ თან ეგრე რო გვაწვდის ამ ყველაფერს. რაღა დავამატო. ღმერთო მფარველი ხარ ყალბი მომაშორე. სატირალი იყო მე კი დავიცინე. სიზმრად ნახეთ. აქეთ აღარ მოაბოლო. არ ჩანს ვუყურებთ. როგორ არ ჩანს? პირდაპირ აქ გამობოლდა და აქ დგას აი ბოლი. მოყურებ, არ არის. ბიჭო, აი აგერ მე ვხედავ აქ. კარგი. არ არსებობს. ხო, ეგეც არის. წინაზეც ეგრე ეგონა ამას მაშინ. კვამლში რო ვიცხოვრეთ. ჩვენ ნაცვალე 22 მამიკო წვეთში Don Julio A mí me gusta la gaso. მომაშორე სატირალი იყო მე კი გავიცინე სიზმრად. აი ეს არ ვთქვით? პასუხი გაიცა დასმულ კითხვაზე. ზუსტად. ნახე თავი ტუჩი ჩვენ ნაცვალე 22 მამიკო წვეთში Don Julio. A mí me gusta la gaso y tú pinky toto. Yo no soy snitchy baby, ya tú sabes nunca choto. Me gusta la palma así, dulce coco. Face down, tracki მაღლა, vamos go. Face down. აი წინა პირი ისე არა მე მაგაზე არ მეგონება იცოდი ხო ტექსტი? ხო. იმენა. ნუ რაც შენია, შენია. წვევა ჩემთვის ფუცი ჩქარა, venga go go. Face down. Yo soy muy loquito, a veces tu tierno bobo. ყველაფერს ასრულებ, რაც არ უნდა მეთხოვო. 10 არტისტის ჰონორარი ყელზე ოქრო. ხუთი არტისტის ჰონორარი. მოიცადე მამა ფლექსი და ფლექსების ფლექსი ლაინი. თავიდანვე. ეს მახსოვს ლაივიდან. კი, ამის გამო ველოდებოდით ამ. ხო, ვიცოდი ეს ტრეკი რო ეს იყო, ვიცოდი ეგეც მითხრეს. ყელზე ოქრო. რაც არ უნდა მეთხოვო. 10 არტისტის ჰონორარი ყელზე ოქრო. ხუთი არტისტის ჰონორარი ფეხზე გუჩი. ორი არტისტის ჰონორარი ქამარი გუჩი. ესეთია რეპერული ხოდი ქუჩის. ესეთია რეპერული ფული. ვაჟკაცი ბიჭი ვარ ცარიელი გული. არ გამიცუვა ფლექსის ფლექსი. იმედი ამ ტრეკმა, რასაც ველოდი. კარგია. როგორც ჩემი ბესთი იტყოდა, ყველას არ უხდება ფლექსი და ეს ზუსტად ის მომენტია, ვისაც უხდება და სადაც უხდება. ჩემი აზრით, ჩემმა დაკომ სრულიად კარგად ჩამოაყალიბა ყველაფერი. და სათქმელი არაფერი აღარ დამრჩა. შესანიშნავია ეს ყველაფერი. ეხლა ქულები უნდა დავწეროთ. 1 2 და 3-ზე ერთად? ხო, დავაი. მიდი. მე დავიწყო დათვლა? 1 2 3. 10. და კიდე ცალკე 10 აი ბოლო ლაინებისთვის. ხო. 20 20 20? იყოს. იყოს, რა უჭირს, რა თუ გინდა, ხო. უმაღლესი ქულები მოკლედ მეგობრებო. გადავიდეთ მეორე ტრეკზე. საშუალოებით თქვენ თვითონ გამოთვალეთ, თან მათემატიკაშიც ვიურჩიშოთ. ხო, თქვენ ყველა ეპიზოდში ვავარჯიშობთ მათემატიკას. დავიწყოთ. დავიწყოთ. კლიპებით. დიდი თაობი მოვიწე ეს რიგი თაობი. ხო, აი ძალიან მინდა რომ რამსი იყოს. მე ჩვენ არ გვაქვს კონტრაქტი ძამქო. დიდი თაობი მოვიწე ეს რიგი თაობი. ცალკე შევხედე და რა ბიჭია. ეს არის 44 გრამი ძამი. 44 გრამი. აქამდე მოველი მითო ვერ მოვიგე. ხუთი კე ათი კე ოცი ყველას უთაქე. 300 დაიყლავა დახოდები ვარიგე. ნიღაბი ოჯახს აჭმევს სასახეზე მოვირგე. ქოჩა ჩემი ცოლი ბიჭო მე რამდენ შევირთე. საათ ნახევარში 25 ავიღე. აი, პროსტა როგორ შეიძლება რომ ეს ფლექსობის ფლექსი არ დაფასდეს, როცა ადამიანი ფასდება. როცა ადამიანები იბრძვიან, ძალიან ბევრს აკეთებენ და ძალიან არასინდისიერადაც კი ცდილობენ რომ ფული მოიპოვონ, მაგრამ მთავარი ფული საით მიდის, ყველა ვიცით. მახსოვს ხოლოდ მქონდა ტაბლეტები საწილე. სიტყვას არ ვამბობ და ფული მაინც მამძიმე. უბანი ფხიზლობს ყველა ფაქტი ღამით დავლიე. ყველა ჩემი ფული სუფთა არა მაქვს კონტრაქტო. დარხედე რო გრაფიტე რო მამაფლე პიკასო. სალამი მგლებს. ყუი. კარგია. ჩემი საყვარელი ცხოველი მგელია? ჩემი კი, იმიტომ რომ ცირკში არ გამოდის. გენაც. ჩემი საყვარელი ცხოველია მე. როცა მაფეითებენ. მოინტერესებს ხალხო, არ გინდოდეთ. მაგარი თმა. არ გინდოდეთ. ჩვენ მოვდივართ რეპის ინდუსტრიაში. ისევ იგივე ინდუსტრიაში. აი მაგ სიტყვას რატო ვერ გამოვთქვა, მაგრამ ძალიან კარგად მეტყოლი. ბიჭო. ისერზე ოქრო, ისერზე ოქრო, ისერზე საქმიანად არ მრჩა ბიჭო. ბასიან გრამებს ეს არის ხედვა, საქმიანად არ მრჩა ბიჭო. მე ვარ მამა, რა ვიჩი შარი შარა, წითელ ლაბუტინები მათ ვერ მომიხდება დანა. მარჯვენა აწინებს ნიღბით მე ვუმღერე ნანა. თავს თუ დაიმცირებ შენთან მხოლოდ მაშინ ხმარა. ძალიან ბევრ ლაინებს ვიჭერ რა, კარგს. ხო. მაგრამ ის არის რა ქვია, აი ეხა აი აქაც იცი რა მჭირს, რაღაც ერთ ტრეკზე იყო. აი იქ სხვა არის და ხო, აი ბიტს და იმას ვერ ვუკავშირებ ვერ ერთმანეთს. აკავშირებ. ხო, მე არ ვიცი, შეიძლება ჩემ შეფერილობამ. ხო. მეთქი იმას ვიძახი, რომ დასამახსოვრებელ ფრაზას აქ არ იძახი. არა, არა. მაგას იძახი. მე პირიქით, ეხა ბევრი ფრაზა დამამახსოვრდა, მაგრამ რაღაცა ბიტს სხვა ემოციისკენ მივყავარ და ლირიკა სხვა ემოციისკენ. სალამ მე ვარ მამა, რა ვიჩი შარი შარა, წითელ ლაბუტინები მათ ვია მინდა დანა. მარჯვენა აძინებს ნიღბით მე ვუმღერ. იცი რა მიყვარს, აი ორჯერ გამეორება. იმიტომ რომ როგორიცაა პურპური, შარშარი და ასე შემდეგ. ჩვენ ყველაფერს ორჯერ ვიმეორებთ. რომ უეჭველი გაიგოს ადამიანმა. მამის ეს ეშვება, ხო, ზოგს ერთი ნათქვამი არ ესმის. უმეტესობას. მასეა. მაშინ ხმარა. შაქი ვარ მე შაქი, შაქი პურა მანიპულავს. მამა ფლეტო ნაღდი ბიჭო კისერზე არა. ეს ის ოქროა, თუ სექტას დაჭირდება? არ ვიცი. ხო, აი თავიდან ისე დაიწყო, რომ მე აგრესიულ შენ დაიყვირა ხო იქიდან ეს აგრესიული, ხო, რა სია ხო არ არის აგრესიული. ხო და არ ფიქრობ. არა, ნო, სადღაც შუაში არის. ანუ ფლექსია უფრო ბოლომდე რამსამდე არ ხო, მოდის. არა, ნო. ხო, გვინდა რამსი, რამსი, რამსი. კარგია, ესეც ნორმ ტრეკია. კარგია, ხო. ათს დავუწერთ. მე არ დავუწერდი ათს. არა, აი იმასთან შედარებით. იმას თუ მოვაკლებ იმათს. ათს დავუწერდი. წინაზე 20 დავწერდი. ეგრე. აა, ეგრე. მაგ პრინციპით, ხო. ო, მე 9-ს დავუწერ. არ მოვიწყინოთ. მესამე ტრეკიც მამაფლექსია. ხო, ნახოთ აი ეს მიყვარს უკვე, ვიცი ხოლმე რომ რაღაცა კარგი უნდა მოხდეს და ვნახოთ. მე მყავს ბევრი პაცი. დაცვები დამყვება და მე ვარ ბიბი პრეზიდენტი. გლეხების რიგი სულ სავსეა ჩემი კაბინეტი. შავი ჯიელები ტურბო ჩემი ასისტენტი. წესები დავწერე და ტაშ მიკრავდა კომიტეტი. ფული მოვა. აი მაქს აი ხო, აი და მაქს ფეინი იგრძნობა ტრეკში უკვე. ეს ხო, იმიტომ რომ აი ხო არის ხოლმე რომ რაღაც გარკვეული ადამიანები ერთად სხვა ვაიბს ქმნიან რა. ხო, რო არ წაგვეკითხა, მაინც მივხვდებოდით. რო ეგ კი, ვაიბზე აუცილებლად, ანუ ხო. დიდი ფიძიების ლიგა, დიდი კონტინენტი და პოზერების ბაბლი, მე მყავს ფუსი ოპონენტი და რა ვქნა ისეთი ვარ ზოგჯერ მომდის მეტი. რა, რაზე გაკეთე ეგ? გადასხდა. ოპონენტი და რა ვქნა ისეთი მე მოსმენა მინდოდა. და პოზერების ბაბლი, მე მყავს ფუსი ოპონენტი და რა ვქნა ისეთი ვარ ზოგჯერ მომდის მეტის მეტი. გამიცანი მე ვარ ამ პლანეტის ეპიცენტრი, დედაზე შევეხე ბევრისთვის ესა კომპლიმენტი. მშრალი მე მამაფლექსს ვერ კითხავ. რა, შენ გქონია დედამიწა შენს გარშემო ბრუნავს? პასუხი იქნება კი. კი. ოკეი. იყოს. რატომაც არა. ფლექს. მე ვარ უხილავი ობიექტი. უბნის ექიმი ვარ, მე მყავს ბევრი პაციენტი. მხოლოდ ვესი მახსოვს უშემშალა გაგებამ. მამა იგივეა ვერ შემცვალა დიდებამ. მახსოვს საქმეზე ვფიქრობდი შვილო დღე და ღამ. აქამდე მომიყვანა მინუსებზე მსჯელობამ. ვინმე ჩემ შვილს რამე უთხრას იქვე დავღუპავ. ტახტი გადავაგდე მე მასწავლა მაგიდამ. ძლიერი ვაჟკაცები სულ გათრიფა მუსიკამ. წინასწარ ფული მოვა ღამით ნიღაბს ჩავიცვამ. გააკლევა ხოდმა მერე მამის ფიგურამ. უბანი გლიჩავს სულ შეშალა ჩემმა იდეამ. ზომიერად ყლა პედამ ეხმარა ლირიკამ. სულ დედა მოუტყნა უზმოზე ჩემმა ტაქტიკამ. ღამით ფული ჩამერიცხა დილით ვილოცე. მე მუდამ ხოდზე ვიყო ამ ხრების ჯინაზე. ნიღაბის სახეზე მხრებზე წრეები მონათლე. არავის თავს დაუხრი მხოლოდ ღმერთის წინაშე. რიტუალი სექტის 13 ბიბის სავანე. ეშმაკი. აი არ ვიცი მე ალბათ აი რა ვქნა ეხლა ძალიან ანუ ძალიან ის გამომდის რა ქვია ქება საკვირველი მომფლექსი და მაგრამ ანუ როგორ ანუ არ ვიცი მე არ შემხვედრია ადამიანი რომელსაც შეუძლია რომ ყველაფრით იფლექსაოს. აი ხანდახან ისეთ რაღაცებს იმას შვება, ამბობს რომ აი მაგითი ფლექსი რავი არ წარმომედგინა. მაგრამ ოკეი. ხო, იმიტომ ავირჩიეთ ის ჩვენ საყვარელ არტისტად. ღამით ფული ჩამერიცხა დილით ვილოცე. მე მუდამ ხოდზე ვიყო ამ ხრების ჯინაზე. ნიღაბის სახეზე მხრებზე წრეები მონათლე. არავის თავს დაუხრი მხოლოდ ღმერთის წინაშე. მხრებზე წრეები მონათლე. ტოპ დისი აქ არ არის მეგობრებო. კაი იყო. რიტუალი სექტის 13 ბიბის სავანე. ეშმაკი ეჭვიანობს ყურადღება მოვაკლე. ჩემი ხედვა დალოცვილი მამას სიცოცხლე. მე ვარ ჩემი ქალი, მე ვარ ჩემი მეუღლე. კლესი ვცემ ფული მომცეს დავუბრუნებ უკანვე. ეს ლოცვები თქვენ თარგმნეთ ბიჭო ყველა ენაზე. კლეს სივრცე ფული მომცეს დავუბრუნე უკანო? ხო, ეგ ხო, გო იმის სივრცე? ანუ იქ ერთ და იგივეზეა ნეტა. თავ მეგონა მე დუქანში. ხო და მაჩავს ეგ ორი ერთმანეთს ნეტა. იკვეთება. მე მინდა კაცი წე ეშმაკი ცეკვავს ვენაზე. ბულინგით მოვიგე წავაგე როცა ვენაზე. ის გავუშვი გრძელი გზი ჩვენ გადავალთ მოკლეზე. უკვე აი, ჩემი დასამახსოვრებელი ლაინი ეს არის. ბულინგით მოვიგე. წავაგე როცა ვენაზე. აი ეგ. კი. მეგე. მადლობთ. მეგე. ფანი. მყავდა თვეში სანამ გავხადე. კარგი ფანტაზია მაქვს მოჭიდავე ლოგინზე. გმირთან დავიფიცე აღარ დავწერ გოინზე. დაცვები დამყვება და მე ვარ ბიბი პრეზიდენტი. გლეხების რიგი სულ სავსეა ჩემი კაბინეტი. შავი GLA ვიტურბო ჩემი ასისტენტი. წესები დავწერე და ტაშ მიკრავდა კომიტეტი. ფული მოვა ვიყიდო ქალაქის ყველა მენტი. დიდი ბიძიების ლიგა ბიბი კონტინენტი. და პოზერების ბაბლი მე მყავს ფუსი ოპონენტი. და რა ვქნა ისეთი ვარ ზოგჯერ მომდის მეტის მეტი. გამიცანი მე ვარ ამ პლანეტის ეპიცენტრი. დედაზე შევეხე ბევრისთვის ესა კომპლიმენტი. ხა ვზივარ ვფიქრობ და რა კარგი სატიქტოკე მომენტებია. კი, მე 1 2 3 უკვე იმა დავყავი. ხო, YouTube-ი მიყვარს, მაგრამ რა ვქნა ხო. ანუ გვახსოვდეს საიდან მოვდივართ. რა თქმა უნდა. დავწეროთ აბა ქულები. იმას თუ 20 დავუწერეთ, ამას 30 დავუწერ, იმიტომ რომ ეს უფრო მომეწონა. და კლიპი მინდა, ანუ მინდა. ხო, ჩვენი რეკორდი რამდენია? კლიპი მინდა. აი, რეკორდი ვერ იხსნება, მაგრამ იგი გათანაბრდა. 80. ხო, და განათანაბრდა, კარგია. 80, ხო? მეც ვუწერ 10-ს ვუწერ თვითონ რაც არის. 10-ს ვუწერ ისევ ფლექსში და 10-ს ვუწერ პანჩლაინებში. იგი, კაი ჩავშალე. კი, სწორი. აგი. ეს იყო ჩვენი რეაქციის, მეშვიდე რეაქციის ეპიზოდის რეაქციის. რეაქციის რეაქტმა რეაქცით. მოვრჩით მეგობრებო, ამით. შეგახსენებთ, რომ დაგვიწერეთ კომენტარებში ტოპ დისები, რომ სპეციალური გამოშვება გავაკეთოთ. ქართული. ეგ იყო და ახლა კი რა გემშვიდობებით..